ერბოს, რა თქმა უნდა, ოსურ ხაჭაპურს უხდება შინაური ერბო. საქართველოში კი ყველაზე განთქმული ერბო და კარაქი დაბა ბაკურიაში მზადდება. სადაც საუკუნეზე მეტია, ოსები კომპაქტურად ცხოვრობენ. ბაკურიანში ასეთი გემრიელი კარაქი კეთდება, საღამოთი რომ მოწველი ძროხებსა, ამას გააჩერებ ცივ ადგილზე, დილით მოხდი თავსა. ერთი კვირე რო ესე გააკეთო, მერე ეს ცოტა შემზავდება. ჩაასხა მაგერ ამაში და ეს შეიძლება ერთი მაქსიმალურ 20 წუთი 30 წუთი ამოიღებ იქიდანა და ჩაყრი ცივწყალში ეს უნდა გაირეცხოს ცივწყალში მერე შეგიძლია ან მაცივარში შეინახო და როგორც შენგესიამოვნება ისე იხმარო ანა და გადაადმო ერბოთა როგორც მოგიხერხდება ისე ამის ესე კეთდება ეს კარაქი. ოსების ქორწილი თუ დღეობა წარმოუდგენელია სპეციალურად მომზადებული სასმელის გარეშე. ეროვნულ სამზარეულოში უნდა გითხრათ, რომ ყველაზე უფრო ოსური ეროვნული გამორჩეული გახლავთ ლუდი. და არც არის საკვირველი, რომ ეს არის მითოლოგიურ ასპექტით შენიღებული. აი ისეთნაირად არის მითოლოგიურ ფერებში, როგორ წარმოიშვა ლუდი და იქ ნართი სათანა ეს გახლავთ ქალი მონუმენტური ფიგურა, ზღაპრის ნართების ზღაპრის სათანა, რომელთანაც დაკავშირებულია ყველაფერი კარგი ოსების და ეს ლუდის მოხარშვა სწორედ მის სახელთან არის დაკავშირებული. მან დაინახა როგორ ჩამოვარდა ჩიტი, როგორ აკენკა იქ ზვის მარცვალი, შემდეგ აქ ერთობა სხვადასხვა ვარსტიჯიც არის ოსებისთვის ძალიან მიღებული და ძალიან პატივსაცემი ღვთაება და აი ამათ დახმარებით იქნა აღმოჩენილი ლუდის მოხარშვის წესი, როგორ უნდა დაეყენებინათ ლუდი. და ლუდი იმდენად საკრალური ის იყო მოსახარში და გასაკეთებელი, ქალი არ იღებდა მონაწილეობას ადრე. ოსური ლუდი მე თვითონ იმდენისვეა დავკრიფე და ძალიან დიდი სურვილი მაქვს გავაკეთო ლუდი, ისე როგორც ერთი მიხდიდა. ოსური ლუდი ძალიან კარგია და მე მაღაზიის ლუდს ვერ სვამი, იმიტომ რომ მე ვიცი რაც არის კარგი ლუდი. და ეს ტრადიციული რაღაცები ძალიან კარგია. ახლა ოსური ლუდი ისეთი კაია. ძალიან კარგი. საქართველოში მცხოვრები ოსების აბსოლუტური უმრავლესობა ქართულს გამართულებს. ფაქტობრივად ყველა საუბრობს მშობლიურ ოსურ ენაზე. რომლისადმი განსაკუთრებული მოწიწება აქვს. ოსურში არის ძალიან ბევრი ისეთი კაი სიტყვები, რომელიც არც ერთ ენაზე არ არის. აი ავიღოთ შვილი, ხო? შვილი ისეთი კაი სიტყვა ოსურად. აი სხვა რაღაცა, აი ყაბულ, ეს არის გულიდან ამოგლეჯული, აი გულის გული და რო ამოიგლეჯავ რაღაცას. ესეთი რამე, აი ვერით ვერ თარგმნი ამ სიტყვას. ისეთი რაღაცა არის. და მე ძალიან მიყვარს, აი არის ესეთი განსაკუთრებული სიტყვები, აი ყაბულ. ეს ძალიან საოცარია. ამჟამად თბილისში ოსური ტელემაუწყებლობა და რადიო ფუნქციონირებს. დედაქალაქის შემდეგ ოსური სკოლა თამარაშეშიც გაიხსნა. 2007 წლის სექტემბერში თბილისში კოსტა ხეთაგუროვის ქუჩაზე დიდი ოსი პოეტის ბიუსტი აღიმართა. თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში ოსოლოგიის კათედრა დაარსდა. ეს ყველაფერი არის ის სტიმული, რომლითაც ოსი მოქალაქე თავისუფლად გრძნობს საქართველოში თავს, მას უკვე აღარ აქვს ის კომპლექსი იმ არასრულფასოვნებისა, რაც მანამდე გაუჩნდა ამ კონფლიქტის შემდეგ და რასაკვირველია ბუნებრივად მიმდინარეობს უკვე ქართველთა და ოსთა თანაცხოვრება ამ საზოგადოებაში.